საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს გიორგი პაპუაშვილის ქონების დაბრუნებას თხოვენ. გიორგი პაპუაშვილის სახლის წინ დღეს ახალგაზრდა ადვოკატები და სახლის ყოფილი მფლობელის ნათესავები შეიკრიბნენ და მდუმარე აქცია გამართეს. ახალგაზრდა ადვოკატები ირწმუნებიან, რომ მათი კვლევის თანახმად წინა ხელისუფლების პერიოდში როლანდ ბლადაძეს სახლი უკანონოდ ჩამოართვეს. საქართველოს პრეზიდენტ ექსპრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა კი შენობა 2007 წელს გიორგი პაპუაშვილს გადასცა. არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით სახლი როლანდ ბლადაძემ 1998 წელს შეიძინა. თუმცა სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადაჭარბების ბრალდებით დაკავებისას მას შენობა დაუსაბუთებელ ქონებად ჩაუთვალეს და ამ მოტივით ჩამოართვეს. ადვოკატი განმარტავს, რომ 2012 წელს დასრულებული გამოძიების თანახმად ბლადაძისათვის ქონების ჩამორთვევის საფუძვლები გაუქმებულია. როლანდ ბლადაძის ოჯახი რუსეთში ცხოვრობს. მისი ახლობლების ინფორმაციით მას საქართველოში სხვა საცხოვრებელი არ გააჩნია. საკონსტიტუციო სასამართლოში კომენტარი ამ დრომდე არ გაუკეთებია. ადვოკატები საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის გიორგი პაპუაშვილის სახლთან აპროტესტებს სწორედ ამ სახლის უკანონოდ ჩამორთმევას მისი კანონიერი მფლობელის როლანდ ბლადაძისათვის. ორგანიზაციის მიერ განხორციელებული კვლევის თანახმად დასტურდება, რომ გიორგი პაპუაშვილი ქონება ჩამორთმეული სახლში უკანონოდ ცხოვრობს. 2012 წლის შემდგომ ჩატარებულმა სამართლიანმა მოკვლევამ ცხადყო, რომ ყველა ბრალდებაში როლანდ ბლადაძე უდანაშაულოდ იქნა ცნობილი. შესაბამისად ჩამორთმეული ქონების საფუძვლები დღესდღეობით არ არსებობს. მოვითხოვთ, ჩემი ძმის როლანდ ბლადაძის საკუთარი სახლის უკან დაბრუნებას, რომელიც აქვს არაკანონიერად ჩამორთმეული და დღესდღეობით ცხოვრობს საქართველოს საკონსტიტუციო თავმჯდომარე გიორგი პაპუაშვილი. ამ სახლიდან გამოასახლეს მცირეწლოვანი ბავშვები და დღესდღეობით ისინი არიან უსახლკაროდ დარჩენილები.